მოგესალმებით, მოგეხსენებათ იმ ეკონომიკური ფინანსური კრიზისის ფონზე, რომელიც მძიმეობს ქვეყანაში. საქართველოს პარლამენტის წევრებმა არანაკლებ 1/4-ის რაოდენობით, როგორც ამას კანონმდებლობა ითხოვს, მოითხოვა საქართველოს პრეზიდენტისგან დანიშნულიყო რიგგარეშე შეხვედრა, სადაც მოვიდოდა მთავრობა და ახსნიდა, რატომ არის ის უმოქმედო თვეების განმავლობაში, რატომ არაფერი გააკეთა იმისათვის, რომ ამ ძიმე მდგომარეობაში არ ჩავარდნილიყო თითოეული ჩვენი მოქალაქე. თითოეული ჩვენი მოქალაქე ღარიბდება ყოველდღიურად და ეს არის ძალიან ძიმე კრიზისი ჩვენი ქვეყნისთვის, მაგრამ სამწუხაროდ და სამარცხვინოდ პრეზიდენტის ინსტიტუტისა და პრეზიდენტ გიორგი მარგველაშვილისა ხდომა არ იქნა მოწვეული. შესაბამისად, საქართველოს კონსტიტუციის 71 მუხლის მეორე პუნქტის და საქართველოს პარლამენტის რეგლამენტის 127 მუხლის მესამე პუნქტის თანახმად, თუ წერილობითი მოთხოვნის წარდგენიდან 48 საათის განმავლობაში მოწვევის აქტი არ გამოიცა, პარლამენტი იკრიბება მომდევნო 48 საათის განმავლობაში, რათა გაიმართოს რიგგარეშე შეხვედრა. ამჯერად უკვე სრული პასუხისგებლობა რიგგარეშე შეხვედრის მოწვევაზე არის საქართველოს პარლამენტზე და ჩვენ მაინც ვიტოვებთ იმეც, რომ საქართველოს მთავრობის აბსოლუტურად ცინიკური და დამცინავი დამოკიდებულება საქართველოს მოსახლეობის მიმართ, რომ ისინი არც წარადგენენ და არც იხილავენ ანტიკრიზისულ გეგმას და საქართველოს პრეზიდენტის აბსოლუტურად ცინიკური დამოკიდებულების მსგავსად პარლამენტი არ გამოავლენს ასეთივე ცინიკურ დამოკიდებულებას და პარლამენტი მოითხოვს, მოვიდეს მთავრობა, ჩატარდეს რიგგარეშე შეხვედრა, განვიხილოთ ანტიკრიზისული გეგმა, რომელიც არსებობს და რომელიც არის რეალური, გადასახადების დაწევა, რეგულაციების გაუქმება და ასე შემდეგ. ყველაფერი ის რითი ეს არის დღეს დაკავებული მთავრობა არის ფუჭი, ეს არის ცარიელი პიარი, რომელიც საქართველოს ეკონომიკის ფუნდამენტურ პრობლემებს უერწყვეთს. ამიტომ ეს ხდომა აუცილებლად უნდა გაიმართოს. შესაბამისად მოვითხოვთ, ჩატარდეს რიგგარეშე შეხვედრა, ახლა უკვე მთელი პასუხისგებლობა არის დავით უსუფაშვილზე, საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარეზე და პარლამენტის უმრავლესობაზე. ჩვენ მოვითხოვთ შემდეგი 48 საათის განმავლობაში დაინიშნოს რიგგარეშე შეხვედრა პარლამენტში. დიდი მადლობა.